გათენდა არაჩვეულებრივი დილა და ეს ნასოფლარი არის ბურმა ხევი, რომელიც მდებარეობს 2250 მეტრზე. უშუგულზე ოდნავ მაღალზე ვიმყოფებით ამ წუთში. გუშინ რომ გავაზიარე ეს ინფორმაცია თრუსოსთან დაკავშირებით Facebook-ზე, საკმაოდ ისეთი რთული დებატები გაიხსნა, რომ არ გვჭირდება აქ საშვი, მე ვწერდი რომ გვჭირდება და ასე შემდეგ. საშვი აუცილებლად გვჭირდება აქ მოსახვედრად. ერთადერთი თრუსოს ხეობის ის ნაწილი, რომელიც არის ზაქაგორამდე, მანდ არ გვჭირდება საშვი. ზაქაგორის აქეთ ყველგან საჭიროა საშვი და ეს კარგად დაიმახსოვრეთ და ინფორმაცია შეინახეთ. 1926 წლის მოსახლეობის აღწერის მიხედვით აქ 63 ადამიანი ცხოვრობდა. სამწუხაროდ მას შემდეგ უკვე შემდეგი აღწერა, რომელიც ჩატარდა 2002 წელს, უკვე აჩვენებდა, რომ აქ არავინ აღარ ცხოვრობდა. სადღაც აი 30-იან, 40-იან, 50-იან წლებში დაიცალა თითქმის ყველა ეს სოფელი, რაც არის თრუსოს აქეთ ხეობაში. ასეთი მოუვლელი არის ყველა ადგილი. სავარაუდოდ თვითონ ის ხალხი, ვინც აქ წემსობს, ისინიც ნაკლებად უვლიან ან ნაკლებად ინარჩუნებენ ამ ადგილებს და შენობებს. კარგი იქნებოდა, რომ ამას რაღაცნაირად მიეხედოს.